შინაგან საქმეთა სამინისტროს, სამცხე-ჯავახეთის, სამხარეო, მთავარი, სამმართველოს, ახალქალაქის და ნინოწმინდის რაიონული სამმართველოების თანამშრომლებმა 1957 წელს დაბადებული პიროვნება ფალსიფიკაციის ფაქტზე ამხილეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიებამ დაადგინა, რომ იგი საკუთარი საცხოვრებელი სახლის ეზოში არსებულ სამქროში 2 წლის განმავლობაში ჯანმრთელობისათვის საშიშ ფალსიფიცირებულ ორგანულ მარილს კუსტარულად ამზადებდა, რომლის რეალიზაციასაც ახალქალაქისა და ნინოწმინდის მუნიციპალიტეტებში ახდენდა. გამოძიება ფალსიფიკაციის ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს. ხილებული საცხოვრებელი სახლის და ავტომანქანის ხრეგისას დიდი ოდენობით დაფასოვებული ფალსიფიცირებული მარილი ამოიღეთ. გამოძიება ფალსიფიკაციის ფაქტზე მიმდინარეობს.